antinarkotikul masabchom romolshit samtavrobo da arasamtavrobo organizatsiebis tsarmomadgenlebis shetian pirveli samushao shekhoda gamarta qarebma narkodanashaultan btolis akhal metodebze medikosebtan ertat imschelis sotomas david khashiashulits daestro david ras gulismobs narkomaniastan btolis akhali metodika rats shekhodris mtavari tema iqo საგორნიოცის საბჭოში შემოვალმა სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლებმა დღეს პირველად არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად განიხილეს ნარკომანიასთან ბრძოლის თემატიკა საქართველოში თუ როგორ უნდა ებრძოლონ ნარკომანიას როგორც სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და საზოგადოება ერთად დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამით იყო მნიშვნელოვანი რომ სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებთან ერთად მსჯელობდა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ასევე მსჯელობდნენ გაეროს ბავშვთა ფონდის წარმომადგენლები და ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები. დღევანდელ შეხვედრას მასპინძლობდა იუსტიციის სამინისტრო და იუსტიციის მინისტრი და ასევე დღევანდელ შეხვედრაზე მოწვეულ სტუმრებს მთავარი პროკურორის პირველმა მოადგილემ სახელმწიფო სტრატეგია გააცნო თუ როგორ უნდა ებრძოლოს ნარკომანია საქართველოში და ასევე იმ საკანონმდებლო ცნობებზე ესაუბრა, რომელიც ამ მიმართულებით უკვე მიმდინარეობს პარლამენტში, რათა მოხდეს ცნობა საკანონმდებლო დონეზე. დღევანდელ შეხვედრა, როგორც უკვე მოგახსენეთ, იყო პირველი შეხვედრა, ასევე დღესვე დაისახა ის საომავლო გეგმები, როგორ უნდა იმუშაონ ერთობლივად ამ უწყებებმა და ასევე შეიქმნა სამუშაო ჯგუფები, რომლებიც საომავლოდ გააგრძელებენ მუშაობას უკვე კოორდინირებულად. შეიქმნა უწყებათა შორის საბჭო, რომელიც ნარკომანიის საკითხებს მოაგვარებს. ამ საკითხებში შევა როგორც ნარკოტიკების ქვეყანაში მოწოდების შემცირება, ასევე მოთხოვნის შემცირება, კვლევა, მონიტორინგი და ასე შემდეგ. და დღეს გახდა პირველი შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობდა რამოდენიმე ძირითადი უწყება. საბჭოს შექმნა ისახავს მიზნად სახელმწიფოში ერთიანი და ეფექტური სტრატეგიის შემუშავება, ზოგადად სახელმწიფოს ხედვას, როგორ უნდა ებრძოლოთ ნარკოტიკულ დანაშაულს, რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ წინ. როგორც მოგეხსენებათ, კვირების განმავლობაში ჩვენ საზოგადოებას წარუდგინეთ კლების სერიოზული დინამიკა ნარკოდანაშაულისა საქართველოში, მაგრამ სამართალდამცავი ორგანოების სეგმენტი აქ არის ძალიან მცირე. თუ საზოგადოება არ გაერთიანებს, საზოგადოება არ დაგვიდგა და არ აყვა ამ ინიციატივებში, საბოლოო ჯამში ეს შედეგი, რომ რასაც ქვია ნარკოდანაშაულის დამარცხება საქართველოში, ბუნებრივად მიღწეული ვერ იქნება. ეს იყო პირველი შეხვედრა კომისიის, რომელშიც გაერთიანებულია როგორც სამთავრობო სტრუქტურები, შინაგან საქმეთა სამინისტროთი და წყობილი ჯანდაცვის სამინისტროთი დამთავრებული, ასევე არასამთავრობო სექტორი და საერთაშორისო ორგანიზაციები. წარმოვუდგინეთ დამსწრეებს პირველი ვარიანტი ანტინარკოტიკული სტრატეგიის ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან. ეს სამუშაო ჩვენ მოგცემ საშუალებას გაცილებით უფრო სწრაფად დავიაროთ პროცედურები და დროულად დავიწყოთ იგივე სარეაბილიტაციო ცენტრის შენებლობა, იგივე მივიღოთ გადაწყვეტილებები, ჩავთოთ ჩვენი უცხოელი ექსპერტები და შიდა კოორდინაცია გაცილებით უფრო გაუპარტავოთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენე მაყურებლებს, რომ ნარკოდამოკიდებულებისთვის სპეციალური სარეაბილიტაციო ცენტრი ბაზალეთის ტერიტორიაზე აშენდება. ცენტრი იქნება საერთაშორისო სტანდარტების და ასევე იქ მკურნალობაც სწორედ საერთაშორისო გამოცდილებით მოხდება. ცენტრში მკურნალობა ყველა ნარკოდამოკიდებულს უფასოდ შეეძლება. დავით ქაშიაშვილი.